ბრუნდებით ისევ მეტაფორების სამყაროს, ვისაუბრებთ მეტაფორებზე მუსიკაში, რა ფუნქციას აკისრებს მუსიკა მეტაფორას, როგორ შეიძლება ეს მეტაფორა შეიცვალოს ან უცვლელი დარჩეს სხვადასხვა ეპოქაში. ჩვენი გადაცემის დასკვნითი მონაკვეთის სტუმარი ლოტბარი თამაზ გაბისონია გახლავთ. მოგესალმებით, მადლობა მოგახსენებთ მოგზაურობისთვის. ჩვენ ვისაუბრეთ ბევრი ლიტერატურაზე, ზოგიერთ სხვადასხვა საკითხსაც შევეხეთ აქამდე, მაგრამ შემოვინახეთ მუსიკა. რა ფუნქციას აკისრებს მუსიკა მეტაფორას და როგორ უნდა ამოიცნოს მსმენელმა მეტაფორა მუსიკაში? რა ვიცი, რადგანაც ლოტბარას წარმოადგენთ, ეთყობა ხალხურ მუსიკაზე უნდა ვისაუბრო, თუ ზოგადად მუსიკა? ზოგადად ხალხურზეც ვისაუბრებთ, რასაკვირველია. მუსიკა ზოგადად არის მთლიანად მეტაფორა. ხო, ეს ერთ-ერთი ფრაზა, რომელიც მოვამზადე, რომ ასე უნდა დამეწყო. იმიტომ რომ შეიძლება ითქვას ყველაზე ეს დაშიფრული, ხო, ენა არის. და მიუხედავად იმისა, რომ მუსიკალური აზრი, რომცა ვითარდება, ხო, ძალიან ცე პარალელური მოვლენა იგივე სამეტყველო ენისა და მასაც აქვს ფრაზები, წინადადებები, გამოიხმება მუსიკალური აზრი, იწყება, ვითარდება, მთავრდება, არაფერს არ გვეუბნება ფაქტობრივად. და შეიძლება ითქვას, რომ რაღაც ეს არის ცნობის ენა, ხო, რომ სადაც თავდება პოეზია, იწყება მუსიკაო, ხო, როგორც თქვა ჰაინეს სიტყვებია. და ძალიან რთულია, აი იგივე სემიოტიკის თვალსაზრისით, აი თქვენი სტუმარი იყო სირა, შემდეგ ნინო, აი ცირას წინდა იყო ინიციატორი ილიას უნივერსიტეტზე, სადაც მე მუშაობ, იქ ესე იგი სხვადასხვა ასეთი კონფერენციების მიზნული სემიოტიკისადმი, და ერთ-ერთი ეს ჩვენი სხდომა იყო ზუსტად მიზნული მეტაფორებისადმი, და იქიდან მე როგორც ვატყობ, იქიდან მოხვდი აქ, იმ ის გზა მოვიდა აქ, ასე ვთქვათ, ხო. და იქაც ითქვა კიდევ ასე ეს და ცნობილი ამბავია, რომ მუსიკის სემიოტიკა არის ყველაზე დაბურული, ასე ვთქვათ. არსებობს პროგრამული მუსიკა, ანუ სიუჟეტური, სადაც ან სათაური მიგვითითებს შინაარსზე, დაუშვათ, ხო, ან განწყობაზე. არის წმინდა მუსიკა, არის წმინდა, ცოტა ესეთი ტერმინია, სუფთა მუსიკა შეიძლება ითქვას, რომელსაც სიტყვა არ ფიგურირებს ზოგადად, ხო? და წმინდა გრძნობის ემოციის ენაზე ხდება კომუნიკაცია მსმენელთან. მაგრამ ზოგადად, ну, ერთი ისიც არის კიდევ, რომ სიმბოლო და მეტაფორა, აი ეს ორი კონცეფტი რომ ავიღოთ, სიმბოლო ხშირად გვეშლება ერთმანეთში. შეიძლება რაღაც იყოს დავსიმბოლოებული, მაგრამ არის ალკე მეტაფორაც. თავისთავად მეტაფორა რა არის? ეს არის უფრო მხატვრულად გადაწყვეტილი, უფრო ემოციურად, უფრო მეტი ეფექტის მქონე, ხო? სიმბოლო იგივე, არა? ხო. ხო, და მუსიკაში ესეც გაზნელებულია. ამ ხრივა ცოტა ესეთი ესე გამოცნობა ცოტა არისო ძნელი არის. შეიძლება უბრალოდ მაგალითები განვიხილოთ ამისი. პროგრამული მუსიკასაც შეეხება, არის დაუშვათ რაღაც ნაწარმოები, იქ სიმფონია, ქვია სახელი თუ არ ქვია, ეს ნიშნავს იმას, რომ რაღაც უფრო თავისუფლები ვართ მის აღქმაში, ხომ? თუ ქვია, ესე იგი რაღაც მიგმართავს რაღაც აზრისკენ და უფრო გვიკონკრეტებს, ხო, რა სტატუსი შეიძლება უნდა მივიღოთ. თუ ეპოქებს განვიხილავთ, იყო ყოველთვის ძიება მუსიკაში აი ამ აზრისა, რომლის გამოტანაც შეიძლება სიტყვიერად. იყო ძიება და პირიქითაც, იყო პირიქით ცდელობა, ну ეს ანტიკური ეპოქიდან მოდის. იყო მაგალითად ედვარ იეთოსებს ეძახოდნენ, ეს იყო რვახმა სისტემა, ეს აკლესიო მუსიკაში შემდეგ განივთდა, ეს მანამდე ანტიკური კილოები იყო, ეხლა მის მუსიკაზე დადიოდა ის ეს მიქსოლდიური, იონიური, ლიდიური, ეოლიური კილოები ასეთი, რომელსაც ენიჭებოდა სხვადასხვა მნიშვნელობა, რომ ფრიგიული კილო, მაგრამ დორიული კილო უფრო ვაშკაცური მუსიკა ახასიათებდა, დორიული კილოს ფრიგიული უფრო ლირიკული იყო, ასე ვთქვათ, უფრო ემოციების აღძრელი. და იგივე პლატონი, არისტოტელე განიხილავენ ამას, დაუშვათ, რომელი დაუშვათ
ეს ლოკრიული კილო ცოტა მოსარიდებელია და ასე შემდეგ, ხო. შემდეგ საეკლესიო მუსიკაში გადაინაცვლა ესეთმა გაგებამ, ეთოსებისა, რვახმა სისტემა რო ჩამოყალიბდა მეორე საუკუნეში, იყო რვა ძირითადი ხმა, ნუ მაშინ ვინ იყო ახლა ქრისტიანული ეკლესია, იყო ერთიანი, ხო? ერთიანი. და ზოგადად ეს გავრცელდა ყველგან, ჩვენთანაც დღემდე არის საქართველოში რვახმა სისტემა ასეთი, სადაც ცდილობდნენ ანტიკური ფილოსოფოსები და ფილოსოფოსები მუსიკოსებიც იყვნენ, ხო, ძველად ყველაფერი შედიოდა მუსიკა ერთ-ერთი ძირითადი დარგი იყო არასწავლების, ხო? და ადამიანის ზოგადად განმავითარებელი, მაშინ უფრო ეს მოდა სხვადასხვაშორის აი ინტელექტის და აზროვნების განმავითარებელი ერთ-ერთ ფაქტორი იყო მნიშვნელოვანი. ამავე დროს მუსიკა იყო ედგვარი ღვთაებრივი ენა, რადგანაც ხარისტალგების გაგება არ იყო მაშინ, ხო, როგორც მუსიკის და რაღაცა ესეთი ამოუცნობი ტრანსცენდენტული მოვლენა იყო მუსიკა და ესე იგი ღმერთების ენა იყო და ასე რომ პირდაპირ კავშირში შევიდა აი ეს სხვადასხვა ეთოსების გაგება, სხვადასხვა ხმა, ანუ სხვადასხვა მელოდიები, რვა ძირითადი მელოდია იყო, რომელშიც უნდა მოთავსებული იყო ქრისტიანული საგალობელი. რადგანაც ძალიან არ გაეშალა ფრთები ამ ემოციებს, ხო, ხო და ცდილობდნენ ყოველთვის, რომ აი ეს სხვადასხვა ხმა აეხსნა სხვადასხვანაირად. პირველი ხმა სადიდებელია დაუშვათ, მეექვსე ხმა უფრო ესეთი სამწუხარო ასევდიანია. მაგრამ ვერ მოხერხდა, მაშინაც ვერ მოხერხდა ასე დაკონკრეტება. ერთადერთი ახლა ჩვენი გაგებით აი ამ როახმა სისტემა დღეს ჩვენ რასაც ხედავთ, დღემდე საქართველოში მოღწეული ჩვენ ეკლესიური საეკლესიო გალობაში დღესაც ითვლება, რომ აი მეექვსე ხმა მაგალითად არის გვარკვეულწილად უფრო სევდიანი და დიდ მარხვაში უფრო მეტად იხმარება დიდ მარხვის საგალობლებში ეს ხმა. ნუ ასე პატარა ასეთი გამონაღვენთები, ესე იგი ექოები ერთგვარი ხო მორჩენილია, მაგრამ მაინც გაუგებარია. იქაც დავაიყო ადრე რომელი ხმა, რომელი მელოდია რას აღნიშნავს. შემდეგ აი რენესანსის შემდეგ იყო ასეთი მისწრაფება, რიტორიკულ ფიგურებს ეძებდნენ მუსიკაში. ანუ რა მოძრაობა, რა სვლა, რა ფრაზა, რა ემოციის გამოსახველი შეიძლება და ყოფილიყო. და ჰქონდა სტელობა, მაგრამ ესეც წარუმატებლად დამთავრდა, თუ შეიძლება ასე ითქვას. პრინციპი შეიძლება ასე ითქვას, ამბობენ კიდევ. მუსიკა ყველაზე ნაკლებად ექვემდებარება მსგავს თეორეტიზებას, ხო? ესე იგი ამავე დროს დიდი სარბიელია ვარაუდების. ანუ შეგვიძლია ჩვენ რაღაც ასე. აი ეს ძალიან საინტერესოა. ხო, რომ აი დავუშვათ რა. და ყოველი შემსრულებელი თავის ინტერპრეტაციას გვთავაზობს და არის ინტერპრეტატორი. და რაც უფრო მივდივართ წინ, მით უფრო ნაკლებად ექვემდებარება თანამედროვე მუსიკას. მოდი უფრო კომპოზიტორი ვთქვათ. უფრო კომპოზიტორი ვთქვათ, იმიტომ რომ ეს უკვე კომპოზიტორიც კი არ კარნახობს ხომ შემსრულებელს, როგორი ინტერპრეტაციით შესრულდეს ნაწერსა თუ ის ნაწარმოები. აი, რამდენად ზუსტი შეიძლება იყოს შემსრულებელი თავის ინტერპრეტაციაში, იმის თქმაში, რაც უნდოდა კომპოზიტორს. მით უმეტეს რომ მართლაც თავს არიდებენ უკვე თანამედროვე კომპოზიტორები რაღაც ტემპის შეთავაზების ან რაღაც, ანუ არ აძლევენ წინასწარ დავალებას, ხო, შემსრულებელს. ვიცით რა, აძლევენ ესწრებიან რეპეტიციებს, მაგრამ შეიძლება ვინმე შეიძლება უფრო თავისუფალი იყო შესრულებაში დღეს და ვერ მოთხოვ შემსრულებელს, მაგრამ ისე როგორც გესმის ისე, მაგრამ ნუ ახლა ჩვენ ასე პრინციპში შემსრულებელსაც უნდა უნდოდეს რა უნდა ავტორს ის გაიზიაროს, ხო? აი იყო ერთი პერიოდი მაგალითად ოპერის თავდაპირველია ესეთი აღმავლობის პერიოდში ოპერაში უტოვებდნენ კომპოზიტორები გარკვეულ აი რულადები, პასაჟები რომ გაეკეთებინ კადენცია რა და იქ მომღერალს იქ წყვეტს და ორკესტრი დღესაც ასეა წყვეტს ჟღერადობას და მომღერალი თვითონ რაღაც ფიორიტურებს იმას პასაჟებს აკეთებს, ხო? გაავრცელებს, განავრცობს. ადრე ის არ იწერებოდა. ახლა შემდეგ იწერებოდა უკვე. ანუ კომპოზიტორები შემდეგ უკონკრეტებდნენ და მანამდე თვითონ მომღერალ შეეძლო ეს განავითარა. ასეთი მიდგომა უფრო ასე ვთქვათ ნაყოფიერია. ანუ შემსრულებლის მიერ თავისუფალი მოპოვების
მიდგომა უფრო ნაყოფიერია ხალხურ მუსიკაში. რადგანაც შემსრულებელი იქვე კომპოზიტორია, როგორც უნდა ისე იმღერებს, ხო? ანუ შეცვლის კიდევაც, ხო, როგორ ჯაზი, ასე ვთქვათ, ასევე, ხო, როგორც უნდა ისე განავითარებს რაღაც თემას, ხო? აი, სხვადასხვაურის ხალხურ მუსიკა რა კი ვახსენე და მაინც ახლა ჩემ ძირითად სპეციალობა ეს არის. თავისთავად აი ეს მუსიკა, რადგანაც გარკვეულად მეტაფორა ადამიანის მეტყველების ფაქტობრივად, ხო? განივწდება ხოლმე რაღაც სხვადასხვა ასეთი აზროვნების ვექტორები გარკვეული, მიგვანიშნებენ ხოლმე, აი მუსიკა მიგვანიშნებს თვითონ ტექსტი, მუსიკალური ტექსტი, რა იგულისხმება, რა ემოცია იგულისხმება აქ თუ იქ. აი მაგალითად მახსენდება მე კლიმანჭული, ხო? რომელიც არ არის მარტო ჩვენი მოვლენა, იოდელს ეძახიან ზოგადად, ოხმის გადატეხის ტექნიკა, რომელიც შეიძლება გარკვეული მაგიური დანიშნულება ჰქონდეს და ჰქონდა კიდევაც ადრე, როგორც ჩანს. არის ამის მოგორი კიდევ ასეთი ჰომეის ტრადიცია, ასეთი არის შემთხვევა, როდესაც ეგ არის ბუდიზმის სამყაროში, უფრო მონღოლეთში, ტიბეტზე, და როცა ერთ ადამიანს შეძლო ორი ბგერის გამოცემა, ესე იგი დაბალი ხორხის მიერი ბგერის, ხორხის მიერ და აუბერტონების ტვენავი ბგერის, და ეს გარკვეულწილად მიანიშნებს აი ამ ღმერთის ძიება საკუთარ თავში და გარეთ, აი ამ ორ ვექტორს ერთგვარად, ხო? ზოგადად ეს კლიმანჭულიც აი ზევით მაღალი ხმაა, ზოგადად ძალიან ხშირად მაგიურ ქმედებებში გამოიხატება და ზოგადად ხალხურ მუსიკაში ხშირად მიმართავენ სიმღერისას ტემბრის ცვლას. ანუ სამეტყველო ხმით კი არ მღერი, არამედ უფრო აი ქალმოყეთილ უფრო წვილი ხმით, უფრო მეტად, ხო? არამქვეყნიური უნდა იყოს შენი ენა, მუსიკალური სამეტყველო, რომ დაუკავშირდე იმ ქვეყნიურ სამყაროს. ხო, აი ესეთი ერთობის, ტრანსცენდენტულად ერთობის. ხო, რაღაც სხვა იქ სხვა ენაა საჭირო. იგივეა საგალობელშიც, რა ესთეტიკა მაგალითად, ქრისტიანული გალობის ესთეტიკა, განსაკუთრებით მართლმადიდებლური, რადგანაც ორთოდოქსია ხომ გაიგებ, როგორც უფრო ასეთი ტრადიციონალიზმისკენ, ხო, უფრო ნაკლებად დამყოლი ინოვაციებისადმი არა, და არის ასეთი ესთეტიკა, რომ ეს რაღაც ასეთი ენა სხვა უნდა იყოს, ვიდრე ხალხური სიმღერის არის, ხო? და ჩვენი ხალხური სიმღერა და გალობა ქართული მართლა ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან, ძალიან განსხვავდება. ერთადერთი არის გურული ესეთი პოლიფონიური სიმღერები, რომლებიც სათავეს იღებენ საგალობლიდან ისევ და ისევ, რომელიც გავს საგალობელს. დანარჩენი ენა ძალიან განსხვავდება აი საგალობლის ენა, ანუ ეს რაღაც სხვა არის. როდესაც თქვენ ცდილობთ აი ამ ქვეყნიურსა და იმ ქვეყნიურს შორის კავშირის პოვნას და ეს ყველაფერი შემდეგ მიგაქვთ მსმენელთან, ამ შემთხვევაში მე მსმენელმა რა უნდა ამოვიცნო, უბრალოდ რა ხელმოსაჭიც მიტოვებთ თქვენ მე, რომ მე დავინახო აი ეს გზის თუ ხიდის შენების პროცესი? ჩვენ ეს დაკარგული გვაქვს ახლა, მაგრამ საქმე ის არის, რომ მე კი არ მომართავ, ჩვენ კი ამას კი არ მიმართავს მეტას, მე მიმართავ იმ ქვეყნიურ არსებებს. და ვინც მე მაშინ მისმენდა, ვინც ამას ისმენდა, ეს მას ჰქონდა ამის შეგრძნება, რომ ჩემთვის კი ასრულდება ეს მენელისთვის. ჩვენ ყველა იმასთვის ასრულებთ. ხო, ის მონაწილე იყო, კი. არის სიმღერები ნაკლებად იმძოლათ უფრო აი პირველ დონეზე, უფრო სინკრეტული ყველა ერთად. ღეროდა, ცეკვავდა, მოძრაობითაც ამ, ხო? ხო, და ის ენა იყო შერჩეულია, ინტუიტიურად იყო ეს, თუ ვიღაც გენიოსმა ეთყობა, უფრო ინტუიტიურად. აი მაგალითად არის იავნანა. ეს მეორე საერთ გამორიცხავს, ვიღაც გენიოსმა ინტუიტიურად ეს. ხო, არა, ზოგჯერ იციან ხოლმე თქმა, რომ აი ეს ჩაკრულო ვინ რომელმა გენიოსმა შექმნა ეს, თან ამას ზოგჯერ მუსიკოსი ამბობს და რა ჩაკრულო ვინ შექმნა, ასე ქვია შექმნა. ვიღაც დაждდა და დაწერა და დაურიგა ნოტები თუ რა. ეს ნელ-ნელა აი გუნდასავით შეიკრიბა ის ვინც პირველა რაღაც ერთი ფრაზა თქვა ჩაკრულოს ის სიტყვაზე, ხო? ის მორჩ აღარ არის საინტერესო, იმისი აღარ არის. ეს რაღაც ხალხმა დაამატა მერე და რა შეიძლება დაწერა, დაწერეს ხო არა.
ხო და აი იავნანა რო ავიღოთ დაუშვათ. იავნანა დღეს ჩვენ გვესმის და ფუნქციას ცვლილება ასეთი რომ არის დასაძინებელი, მაგრამ ადრე უფრო მეტად ჰქონდა მიმართება ინფექციური დაავადებების საწინააღმდეგოდ გამოიყენებოდა, ხო ბატონებო. ხო საბოდიშო იყო ბატონებს მიმართავდნენ აი ამ პატარა ანგელოზებს ავადმყოფობის პრინციპში ეშმაკუნები იყვნენ ერთგვარად, ხო? და ეს ასე რაღაც უნდა ყოფილიყო ესეთი პატივსაცემი ლამაზი მელოდია, ხო? თან ამას ეფექტი ჰქონდა თერაპიულიც, იმიტომ რომ ამშვიდებდა, ხო, იმ ადამიანს, ვინც ხო და აი ეს თვითონ ეს მოვლენა კარნახობდა ამას. იქ დაუშვათ თუ ამინდის შეცვლა უნდოდათ, იქ უფრო ასეთი გადიოდნენ, უფრო პლენერული იყო, ღიაცის ქვეშ ქმედება იყო და მიმართავდნენ ელიას, ბარბარეს, ლაზარეს და იქ კიდევ სხვა ენა იყო საჭირო, ხო? იქ დაუშვათ თიბლური, როდესაც თიბვის დროს ყოველთვის მითუმეტეს როცა მარტო იყო ადამიანი, ხთონურ ღთაებას, ანუ მიწის ღთაებას, ანუ იგივე გარდასვლის სულებს მიმართავდნენ. და მელოდია სხვათაშორის, აი იქ ყველაზე ძველი თიბლურების ახევსურული, იქ მოხეური, ფშაური და ასე შემდეგ არის დაღმავალი. დაღმავალი, ეს დაღმავალი სვლა მიწისკენ, ხო, არის ერთგვარი ასიმბოლოებს აი ამ მიწასთან მიმართებას, სევდას, აი მეექვსე ხმარო ვახსენე, იქაც აწყის ინტონაცია დაღმავალია, აუშვათ. იავნანს აღმავალია, იავნანის მელოდია ჩვენთან ცნობილია მუსიკალურ ფოლკლორისტიკაში როგორც აღმავალი, როგორც იავნანას მელოდია, ასე ქვია, იშვიათია აი ამ ტიპის მელოდია ქართულ მუსიკაში. აი ძალიან საინტერესო, მართლაც რომ მუსიკა ნამდვილად მთლიანად მეტაფორაა, ხო? ეს სცენა, რომელიც ასე აზროვნებს, ასე გრძნობს და ასე. ძალიან დიდი მადლობა, ჩვენი მესამე ბლოკის სტუმარი გახლდათ თამაზ გაბისონია, ლოტბარი. მადლობა, რომ ჩვენთან ერთად იყავით.